ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცის ეთერი, გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან მოვუწყებლობთ მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ, დღეს ჩვენი სტუმარია ვირანისტი ვასილ პაპავა, რომელთან ერთადაც ვილაპარაკებთ ჩვენ უახლოეს სამეზობლოში შექმნილ ვითარებაზე. ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც ესეთი აღმოსავლეთის ექსპრესი, ესე მიადგა ამერიკული არმადა ირანის სანაპიროებს და თუ გავიხსენებთ ბოლო პერიოდის მოვლენებს, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებთ, იგივე თუნდაც ვენესუელასთან მიმართებაში, იგივე გრენლანდიასთან და შესაბამისად ევროპასთან მიმართებაში, ანუ ამერიკის შეცვლილ პოლიტიკას, ჩვენ დავინახავთ აი ამ მზარდ საფრთხეს, რაც უკავშირდება რეგიონში დესტაბილიზაციას, ვერავინ ვერ ამბობს ან მოთხოვნა რა არის, ან შედეგი რა უნდა დადგეს, ან რა პროცესს გამოიწვევს, მერე რა მოხდება და ჩვენ ვცხოვრობთ ერთგვარ აი ამ გაურკვეველ ვითარებაში. გამომდინარე იქიდან, რომ არ ვიცით რა როგორ შეიძლება განვითარდეს. პრაქტიკულად შეიძლება ესე გაიყოს, რომ მთავარი აქტორი თანამედროვე გლობალური პოლიტიკის არის კვლავინდებურად ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ზუსტად 1 წლის წინ პრეზიდენტობას შეუდგა მეორე უკვე ვადით დონალდ ტრამპი და მან 1 წელიწადი პრაქტიკულად მოანდომა აი ეგრეთ წოდებულ მშვიდობის რიტორიკას, რომ მე დავასრულე ომები, მე უნდა მივიღო ნობელის პრემია, მე გავაჩერე ამდენი ომი და მე ვარ მშვიდობის ყოფილი და ასე შემდეგ. რამაც ეს შედეგი შესაბამისად არ გამოიღო, ის დამყარებული მშვიდობები, რასაც ის ანგარიშობს, საკმაოდ მყიფეა და მეორეს მხრივ, როგორც კი გავიდა 1 წელი დადგა ახალი წელი, პრაქტიკულად პირველი თვე არ მიწურულა ჯერ 2026 წლის და ჩვენ უცებ ვნახეთ უამრავი სიახლე, ხო, ჩვენ ვნახეთ დავოსის ფორუმი, ჩვენ ვნახეთ ამერიკელი მაღალჩინოსნების განცხადებები, შეცვლილი პოლიტიკური გარემო, გამოაცხადეს გლობალიზაცია დამთავრებულად, თუ შარშან დასრულდა ძველი წესრიგი და პოსტცივი ომის შემდეგ ჩამოყალიბებული სოფლიო ბალანსი და სისტემა, წელს უკვე სრულდება ეს გლობალიზაცია როგორც პროექტი და მიმდინარეობს, შეიძლება ითქვას დიდი გადატვირთვა და ჩვენ ისტორიიდან ვიცით, რომ ესეთ პერიოდებს ახასიათებთ ეს კონფლიქტი, იმიტომ რომ ესე უმტკივნეულო არ არის რაღაცა ცივილიზაციის ერთი ფაზიდან მეორეში გადასვლა. ერთ-ერთი ტრადიციული და ალბათ ფუნდამენტური მტერი, რომელსაც მტრად მოიაზრებს ამერიკის შეერთებული შტატები და პირველ რიგში მისი უახლოესი მოკავშირე ისრაელი, არის სწორედ ირანი. ირანის ისლამური რესპუბლიკა, რომელიც უკვე თითქმის ნახევარი საუკუნეა ამ ფორმით მართავს უძველეს ქვეყანას და მის მიმართ კვლავინდებურად გაჩნდა პრეტენზიები. ჩვენ გვახსოვს შარშან ეს დარტყმები, ესეთი უფრო სიმბოლური ხასიათის, დახოცილი ადამიანებიც, რომელთაც თქვეს, რომ აი ჩვენ გავაჩერეთ და ვაიძულეთ ირანი გაჩერებულიყო, ჩვენ ნახეთ დაბომბილი ისრაელი, მაგრამ რაღაცნაირად მაშინ ამან ჩაიერა და ეხლა თავიდან იწყება კვლავინდებურად აი ამ კონფლიქტის ესკალაცია. ჩვენ გვაინტერესებს, ანუ ვასილთან საუბარი ამ თემაზე, იმიტომ საინტერესო, რომ ძირითად ინფორმაციას ჩვენ მაინც ვიღებთ უფრო ეს თუ დასავლური მედიიდან, რომელიც არის ფრაგმენტირებული, რომელიც არის გარკვეული რაკურსის მქონე, მაგრამ ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში რა ხდება ამ ირანში, მით უმეტეს რა არის სპარსული წყაროები, იქ რაც წერენ, ჩვენ ვიცით, რომ ინფორმაცია საკმაოდ დახურულია, ქვეყანაში მიმდინარეობდა დიდი მღელვარება და სწორედ ამის გამო ინტერნეტიც კი იყო გათიშული, მაგრამ ძალიან ცოტა ვიცით და სწორედ ამიტომ არის საინტერესო, რომ ჩვენ როგორც დიდ მასშტაბში შევაფასოთ იქ არსებული ვითარება, ასევე კონკრეტული რაღაც განსხვავებული ინფორმაციაც გავიგოთ. პირველ რიგში დავიწყოთ ყველაზე უფრო ხმამაღალი და ესეთი რიტორიკული კითხვით. მოსალოდნელია თუ არა ომი და ირანზე თავდასხმა? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მოკლედ ვიტყვი, მოსალოდნელია. მოვლენების განვითარების დინამიკა ზუსტად ამაზე მიანიშნებს, რომ ამერიკა და თავისთავად ისრაელი ემზადებიან შარშანდელი 12 დღიანი სპეცოპერაცია თუ სამხედრო ოპერაცია რაც უწოდებენ, იმის მეორე რაუნდისთვის. და ახლა მსგავსი კონგლომერატი რაც შეიქმნა, გავიხსენოთ ახლა 12 დღიანი ომის პერიოდი, აქტიურობდა ისრაელი. შემდეგ უკვე დაყვა ამერიკა ბოლო რამოდენიმე დღეს, მე-9 დღეს, მე-8 დღეს ჩაერთო და ამით დაასრულა, მაგრამ ახლა ამერიკა რომ მოდის წინა პლანზე და ისრაელი არ ჩანს. პირიქით, ისეთი ნიუსები ვრცელდება, რომ
ბენიამინ ნეთანიაჰუ, გენშტაბის უფროსი და იქ მაღალჩინოსნები ისრაელის სთხოვენ გადაავადოს ტრამპს სამხედრო ოპერაცია, რომ ისრაელი ჯერ მზად არ არის. ეს არის საკმაოდ საინტერესო, ესე იგი შარშა მზად იყო, მაგრამ ერთგვარი კბილის მოსინჯვა იყო, ასე რომ ვთქვათ. და ისრაელსაც დაეტყო. საკმაოდ ძლიერი აქვს სახელმწიფო თავდაცვის სისტემა, მაგრამ ნახეთ განადგურებული რაიონები, ხო? შეღწევას ახერხებდა ირანის ბალისტიკური რაკეტები და აი ამ პერიოდში თავისთავად ირანმა თავისი არსენალი საკმაოდ გაზარდა. იმიტომ რომ ახლა ატომური ბომბის შექმნას ის ამ მოკლე პერიოდში ვერ მოახერხებს, რაც არ უნდა სრული კონდეს, ბევრი ნიუანსებია, რაც ირანს ხელს უშლის ამ პროგრამის ბოლომდე მისაყვანად. მაგრამ აი ბალისტიკური რაკეტების კუთხით აქ უკვე თავისთავად ირანს საწყობილი აქვს სამხედრო კომპლექსი დამოუკიდებლობადაც უბრალოდ მასაც სჭირდება საგარეო მხარდაჭერა რუსეთიდანაც და ჩინეთიდანაც. თუ გავიხსენოთ ახლა ბოლო 2 კვირის განმავლობაში რამდენი სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი ჩაფრინდა ჩინეთიდან ირანში. ნუ აქაც უკვე ჩნდება ბევრი კითხვები. და ძირითადად ვარაუდობენ რა უნდა ჩაეტანოთ ახლა გასაგებია ახლა მინერალურ წყარს და იმას არ ჩაიტანენ ხო პამპერსებს. კი ბატონო ხო პამპერსებს არ ჩაიტანენ ირანში და ირანი თავისთავად ამ იმისთვის უკვე უფრო ემზადება. ამიტომ არის რომ ამერიკა არის წინაპლანზე აი ეს მოწინავე აი ამ სამხედრო ოპერაციისა, რაც ფაქტიურად როგორც ჩანს გარდაუვალია. რა არის ამერიკის გაცხადებული პრეტენზია? მაგალითად ვენესუელის შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ ნახეთ, რომ პირდაპირ თქვეს და სხვადასხვა ამას ბევრი კომიკური გამოხმაურებაც მოყვა, რომ კაცო, აქამდეო პირველი ომი ხო არ გვიწარმოებია როგორც ქვეყანას ამერიკაში ამბობდნენ და აქამდეო რაღაცას ფუთავდით მაინც, რომ აი დემოკრატია არის ინტერესი და ეხლა პირდაპირ გამოდის და იძახის პრეზიდენტი, რომ არა, ინტერესი არის ნავთობი. ანუ ამ შემთხვევაში აი ამ წლევანდელი კამპანიისას ირანის მიმართ რა არის მთავარი მოთხოვნა? ჩვენ ბევრი წელი გვესმოდა, რომ ეს არის ატომურ პროგრამაზე უარის თქმა, ისინი იძახიან, რომ ჩვენ ამას მშვიდობიანი მიზნებით ვიყენებთ და ვამდიდრებთ, მაგრამ არა, აი სულ ეჭვი იყო და აი ეს იყო მთავარი თემა. თუ არ გავიხსენებთ იდეოლოგიურ განსხვავებას, როცა მაგალითად მიაჩნია ირანის დამოკიდებულება ისრაელის სახელმწიფოს მიმართ, ეს არ უნდა არსებობდეს ამერიკის მიმართ. ეს როგორზე გავწიოთ, ანუ კონკრეტული საჭიდაო თემა იყო ატომური პროგრამა. აი ეხლა რა არის პრეტენზია? არა, პრეტენზიები იგივე არის, უბრალოდ სხვა რაკურსით არის უკვე გადამისამართება ამ განცხადებების იმას რო ანუ იქ გაჩნდა ახალი მდგენელი, რომ აი სახალხო მღელვარება თითქოს უბრალოდ ხალხი აღშფოთდა და თქვენ იქ მათ ჯით, ანუ ისევ ბრუნდება ის რაც თითქოს ტრამპმა უარი თქვა, იმ დემოკრატია, ავტორიტარიზმი, იქ რაღაც უდანაშაულო ხალხი თქვენ იქ არ ჩამოახრჩოთ. არა, სადაც ინტერესები აქვს, მარტო ამერიკაზე არა საუბარი. ნებისმიერ დიდი სახელმწიფოს სადაც ინტერესები აქვს, თუ მათი ინტერესები ჯდება, ისინი აიტანენ ნებისმიერ დიქტატორს ახლა ჩვენი გადაცემის ფორმატი ამას ფორმალურად მაინც რომ რაღაცნაირად ვიცოდეთ, რომ აი მიადგა არმადა ირანს, ანუ ცოტა ხნის წინ ახლა ჩემთვისაც გასაგები იყო, მაგალითად ყატარში არის უდიდესი ბაზა, ხო, ამერიკული საავიაციო. შემდეგ პრეზიდენტმაც თქვა ამერიკის და არ დაიმალა, რომ აი ყატარი და საუდის არაბეთი და სხვა ქვეყნები იყვნენ შუამავლები, რომლებიც დიდი ძალისხმევა გაწიეს, რომ ეს ესკალაცია არ მომხდარიყო. ეხლა ეს გარკვეულწილად გასაგებია, ჩვენ თუ გავიხსენებთ ჩარშან როგორ მიფრინავდა ეს რაკეტები ისრაელის თავზე და რკინის გუმბათი რაღაცას იმიგერიებდა და რაღაცას ვერად იბომბებოდა, ანუ დოჰას, ყატარის, ანუ ემირატების, გაერთი საუდის არაბეთის შემთხვევაში ეს უკვე ნიშნავს, რომ მთელი მათი ეკონომიკა, რომელიც დაფუძნებულია კეთილდღეობაზე, ტურიზმზე და ამ შემდეგ, ეს ყველაფერი დაინგრა და აირია, ხო? იმიტომ რომ თქვათ შეიძლება მათი ტერიტორიიდან, ზეარსებული ბაზებიდან მოხდეს იერიში. აქ ეს გაჩერდა. ამიტომ გასაგებია, რომ დღეს ამ ქვეყნებმა თავი დაიცვეს, ანუ ირანთან კავშირი აქვს, ეუბნებიან, რომ ჩვენ არ ვართ ჩვენი მტრები, ესე ვთქვა და ჩვენგან არ გესხმით, ეს არის ამერიკა. ამერიკელებსაც უთხრეს, რომ ეხლა ამ ტერიტორიაზე დოჰასში რო ესვრიან ბაზას, ის რაკეტას არ ჩამოვარდება, ეხლა მას ვინ გაზომავს. ამიტომაც მან მიაყენა უკვე გემები რაღაც წყლიდან, რომელიც არ ითვლება, რომ ეს ყატარია ამაში ხო ჩართული. ოღონდ ხონდა არსებობდეს რაღაცას თქოზე მოთხოვნა, მუქარა და რაში იზომება ეს, როგორ არის აღქმული ეს ირანის მხრიდან.
ხო, ახლა ჩვენ სოციოლოგიას რო გადავხედოთ, ანუ როგორი რეაგირება მოყვა აი ამ არაბული ქვეყნების განცხადებას, რომ ისინი არ მისცემენ თავიანთ ტერიტორიას ამერიკას, საშუალებად რომ გამოიყენოს, თქვათ, ირანზე მორიგი სამხედრო იერიშისთვის. და ერთგვარი ასე აღელვება და რა ვიცი, ცუდი კომენტარები წერებოდა, რაც გასაკვირია, იმიტომ რომ ახლა თვითონ იმ ქვეყნების გადმოსახედიდან ახლა მათი საჰაერო თავდაცვის სისტემა ისრაელის იმას სამხედრო სისტემასთან ახლოსაც ვერ მივა, ამიტომ რომ თუ მათი ტერიტორიიდან, თუნდაც ყატარიდან გახორციელდა იერიში ირანის წინააღმდეგ, თავისთავად ირანისთვის ლეგიტიმური სამიზნეა. ლეგიტიმური და არანაირად ისეთ დიდ პრობლემას არ წარმოადგენს ყატარი მიწასთან გაასწრებს. პატარა სახელმწიფო და ახლა ირანი საკმაოდ დიდია და ზუსტად ეს არის ეს შიშები ზუსტად მასთან დაკავშირებით და არა იმიტომ რომ თქვა ახლა მათ ისინი არ დაუჭერენ მხარს ამერიკას. უბრალოდ მათი ტერიტორიიდან მსგავსი ტიპის ოპერაციის განხორციელება საკმაოდ სახიფათო იქნება ამ ქვეყნებისთვის, იმიტომ რომ ეს როგორც ჩანს ეს მორიგი დაპირისპირება ეს კონფლიქტი რაც წავდება და როგორც ჩანს ახლა გარდაუვალია თავისთავად მძიმე დაეთყობა თვითონ ამ ქვეყნებზე არა მარტო ეკონომიკურად, არამედ სხვა უსაფრთხოების თავდაცვის კუთხით. რა შეიცვალა აი წინა თავდასხმიდან იმ 12 დღიანი კამპანიის შემდეგ ახლანდამდე რა გაკვეთილები გამოიტანა ირანმა შეიცვალა თუ არა რამე მართლობაში დამოკიდებულებაში იმიტომ რომ ირანი დაზარალდა ხო მაშინ იმ კამპანიის დროს ჩვენ ვხედავთ მით უმეტეს აი ამ ზარდ შიშებს ეს საინტერესო ასევე ჩინური ფაქტორი იქ სი ძინპინმა განაცხადა რომ თითქოს რაღაც შეთქმულება იყო გადატრიალება მომზადდებოდა და რაც უახლოესი სამხედრო გარემოცვა პრაქტიკულად დაპატიმრებულია ხო მე იმას ვიძახი რომ ქვეყნები ფრთხილობენ ეს მართლობები. აი ირანში რა არის შეცვლილი და რამდენად მედეგია ამ შემთხვევაში ირანი შაშანიძელის მერე უფრო გაძლიერებული გამოვიდა პირიქით უფრო დასუსტებულია ეხლა ამჯერად თუ როგორ უყურებენ შეგინდან აი ამ წინააღმდეგობის გაწევის შესაძლებლობას. არა რეჟიმი მყარად თქვენ აქ დასავლური პრესის ახსენეთ მათი გაჟღერებული ნიუსები ხშირად ცდება იმ რეალობას რაც იყო და არის და ახლა საკმაოდ ამ საპროტესტო აქციების დროს საკმაოდ ისეთი ფანტასტიკური ნიუსები ვრცელდებოდა რომ ქალაქები აიღეს, განთავისუფლეს, რეჟიმი უკვე დამხობის პირასა. ნუ არ იცნობენ ეს კატეგორია ხალხი ირანს ახლა დასავლეთი გასაგებია შეიძლება სპეციალურად ხდება მსგავსი ნიუსების გავრცელება რომ ეს ხალხი შეაგულიანონ თქვათ ხო ეს არის გამართლება იმის რომ ხვალ თუ შენ გადაწყვეტ ინტერვენციას და ჩარევას შენ იმ ზურგში უნდა ქონდეს საინფორმაციო ველი მომზადებული კი ფსიქოლოგიურად თუ მოწინააღმდეგე გატეხე უკვე ბრძოლის ველზე ისე არ ჭირს როგორც სხვა შემთხვევაში ირანის რეჟიმი მყარად დგას მან და არანაირი ისეთი ბზარი არ შეინიშნება ახლა კულუარებში რა ხდება ეს არავინ არ იცის მაგრამ აი ამ საპროტესტო აქციების მიმდინარეობისას რომლის მასშტაბები მაინც დიდი იყო ახლა დასავლეთი ახლა აჭარბებდა მაგრამ წინა აქციებთან შედარებით საკმაოდ დიდი იყო და სულ სხვა დინამიკის ლოზუნგები და შემართება იყო უბრალოდ ეს ახლომოსალურ სპეციფიკაში ახლა დემონსტრაციები რეჟიმები არ იცვლება არც ერთი უნდა მოხდეს ელიტებში გახლეჩილება სამხედრო და პოლიტიკურ ბლოკში. ძირითადად სამხედროზე, იმიტომ რომ სამხედრო ბლოკზე დგას ყველა რეჟიმი. იგი გავიხსენოთ ახლომოსალოეთის ახლომაგერ არაბული გაზაფხულის იმაზე, ტუნისი და მოყოლებული, ხო ეს რეჟიმი რო დაემხო. მან ძალოვან ბლოკებში მოხდა განხეთქილება. ანუ მათი სურვილი არ ჰქონდათ ის რეჟიმი დაეცვათ, რომლის წინააღმდეგ მოსახლეობა გამოვიდა. ირანში ასე არ არის. არის არც ისე მცირე ნაწილი ახალგაზრდები ძირითადად ვისაც არსებობთ რელიგიური დოგმები და ამ დიქტატით ცხოვრება და ზუსტად ამიტომ ხდება მათი მხრიდან აპელირება შახის პერიოდზე ახლა ისიც კაცრი რეჟიმი იყო ცივი ომის პერიოდში სხვანაირად ახლომოსავლეთში ვერც იქნებოდა ჯერ ერთი ასე ვთქვა და უბრალოდ საერო რეჟიმი იყო და რეჟიმი არ ერეოდა ადამიანის პირად ცხოვრებაში აი პოლიტიკურ ველზე აქტიურობას თავისთავად მონიტორინგს უწევდა და ვინც რეჟიმის წინააღმდეგ რაიმე სახის გამოვლენებას დააფიქსირებდა, მან უკვე რეპრესიული მანქანა ერთვებოდა. სხვა დანარჩენი არანაირი ის არ ქონდა შეხება პირად ცხოვრებაზე ადამიანის იმაში. ქალების უფლებები, ანუ გახსოვს, ყველას გვინახია, თქვათ, პრეისლამური, პრერევოლუციური უпроსოროდ ირანის ფოტოები, ხო, ქალების ჩასმულობა და ვარცხნილობა და ასე შემდეგ.
ეგეც მაინც დასალური რაკურსია, ეს არის უმცირესობის ასამსახველი სურათი იდეაში. ეს არ არის ტოტალურად. ტოტალურად არა, ხა მე თეირანში ვიყავი, შარშან იანვარში სუსტად ამ პერიოდში ვიყავი და თეირანში თითქმის ყოველი მეორე ქალი გოგო იმის თავსაბურის გარეშე ხა ჩადრა სხვა არის ახლა ეს ზუსტინია ხა ვინც ჩადრი დადის სახე თვალები რო ჩანს უბრალოდ და თავსაბური რო ახურიათ ისიც არ ეკეთათ უბრალოდ კისერზეც არ ქონდათ გადაკიდებული თქვა რომ გამოჩნდეს თქვა მაკონტროლებული ორგანო მორალის პოლიცია თუ რაღაც გაუქმებულად კი გამოცხადა მაგრამ მაინც ადევნებენ თვალს აი რომ დაიხურონ მე ისიც არ ეკეთათ თითქმის ყოველი მეორე და მე ვიყავი ერთ-ერთი სამთავრობო ის არის პროსპექტი იყო აი ხელაფის რევოლუციის მოედანზე იქ ვიყავი და აი ასეთი სურათი იყო ну ასე მას ვერ გააკონტროლებ ტოტალურად ვერ იმას მაგრამ სხვა ვითარება ქალაქებში პატარა ქალაქებში და სოფლებში იქ უკვე კონსერვატიული არის საზოგადოება და აი დიდ ქალაქებზე ეთყობა ზუსტად ევროპული ის მაგრამ ის მასშტაბები რასაც ახლა დასავლეთი აზღირებდა მილიონობით ის ახლა მილიონობით ძნელია ახლა ამის ის ახლა მილიონობით არა მაგრამ ასობით ათასი გამოსული კი იყვნენ რეჟიმის სიმტკიცე, ანუ მთავარი რაც დააფიქსირა მან, არანაირი საჯაρισო ნაწილის თქვა, ბრძანების არ შესრულება, დემონსტრაციების ხარეს გადასვლა, რამე ის არ დაფიქსირებულა. იმიტომ რომ ეს ავტომატურად აისახებოდა თვით რეჟიმის იმაზე პოზიციებზე გააკონტროლოს სიტუაცია და ზუსტად იგივე იყო შახის დროსაც. როდესაც დაამხეს მაშინ ახლა მართლა მილიონობით ირანელი გამოვიდა მარტო თეირანში 2 მილიონზე მეტი იყო გამოსული მაგრამ ვერაფერი ვერ ქნეს იმით რომ მთელი ძალოვანი ბლოკი დაწყებული არმიით სპეცსამსახურებით პოლიციით ჟანდარმერიით იმპერიული გვარდია უკტავებით მთელი ბიუროკრატიული აპარატი ხო რამდენი იქ მერიები გუბერნატორები მათი მოადგილეები ყველაფერი ურყევი იყო არავინ არ გადასულა რევოლუციის მხარეს და დაამხეს სულ სხვა მიზეზით გამო იქ ამერიკა ჩაერია ჯარი გაანეიტრალებინეს იმიტომ რომ შახი ქვეყნიდან რო წავიდა ერთგვარი ასე რომ იტყვიან თავი მოჰკვეთეს ირანის არმიას იმიტომ რომ ისე იყო ის შახის არმია აწყობილი რომ შახის ბრძანების გარეშე ნაბიჯს ვერ დგამდნენ ახლა თურქეთის მაგალითი ავიხსნა თვითონ გენერლები ახდენენ გადატრიალებას ეგვიპტეშიც ავიღოთ ეს მუბარაკი ვინ ჩამოეცელა ხელისუფლებას თვითონ გენერლებმა არ გათამაშეს ეს ტაქსიმის მოედანზე ეს რევოლუციური სცენარი და ისევ დარჩა ძველი ელიტა. მაგრამ ირანში ასე შახის დროს ასე არ იყო. შახის ბრძანების გარეშე არ შეეძლოთ მოქმედება, იმიტომ რომ ღალატად მიეჩნდა და აქ დასავლეთი ჩაერია საფრანგეთის სპეცსამსახურები, ბრიტანეთის სპეცსამსახურები, ამერიკის სპეცსამსახურები რაღაც იმედებს აძლევდნენ, აი ხავერდუნათ რომ მოხდეს ყველაფერი თქვენზე დაყნობით მოვახდენთ, თქვათ გარდამავალი მთავრობის რეფორმების გატარებას. თქვათ იქით ისლამისტები და აქეთ საეროის მათეს დაიჯერეს შემდეგ მუხარები წავიდა რომ თქვენ თუ გადაწყოთ სამხედრო გადატრიალებას იქ ამას ჩვენ მხარს არ დაგიჭერთ გაგაკრიტიკეთ სანქციებს დაგადებთ იარაღს არ მოგაწვდით და აი ამ ესეთი გამოსავალი რო ვერ იპოვეს შახის ბრძანება არ იყო რომ დემონსტრაციები შეეხშოთ და აქეთ ასეთი მუხარები და დამონათება იყო დასავლეთის მხრიდან და აი ამ პერიოდში მოხდა შახის არმიის განეიტრალება და მთლიანად მოხკვეთეს თავი, დაახვრიტეს მე ეს ყველა გენერალი, თითქმის ყველა. და ეს გაითვალისწინა ზუსტად მე ახალმა ხელისუფლებამ და ორ თვეში რაც შახი დაამხეს, შექმნეს რევოლუციური გვარდია, გუშაქთა კორპუსი, იმიტომ რომ შახის არმიას ვერ დაეყრდნობოდა, იმიტომ რომ არც ერთი საჯარისო ნაწილი არ გადასულა. არც ერთი მცირე ეს აუბრობენ იქ დღეში 1000 დეზერტირი იყო ვის უნახავს 1000 დეზერტირი ეს არა თვითონ იმენებს არ ჯეროდა ისლამისტებს რო გაიმარჯოს ახლა იქ ერთ-ერთი ის დასავლეთის ის იყო მაგის სპეცსამსახურების ჩანერგილი სადეყ ზადე ხომენის მომხრე იყო და საგარეო საქმეთა მინისტრი იყო 2 წელი რევოლუციის შემდეგ მასაკ ნათქვამი რომ ჯარის ნეიტრალიტეტის გამოცხადების გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ ახლა ასეთი დეზინფორმაციის ფონზე თავისთავად ძნელია დაიჭირა დასავლეთის თუ დაუჯერებ, რეჟიმი ფაქტიურად დამხობილია, მაგრამ რეალობა სხვა არის. დგას და რატო დგას? ზუსტად აი ამიტომ რომ ძალოვანი ბლოკი არის ურყევი. და ეს არის ამ რეჟიმის სიმტკიცე და თავისთავად სოციალური ბაზაც გააჩნია მომხრეების, ვინც ამ რეჟიმისგან სარგებელს ხებულობს.
ეხლა მაგრამ ჩვენ ნახეთ ეს არეულობა რაც ფაქტია და ეხლა რა ვითარება აი სადღეისოდ იქნებ ამ არეულობამ გააჩინა განცდა რომ პატარა შეტევის შემთხვევაშიც შეიძლება კლავინდებურად გამწვავდეს შიდა უკმაყოფილება და რეალური არის აი ამ მორიგი ირანული რევოლუციის თუ გაზაფხულის ხილვა თუ პირიქით ანუ ხშირად იძახიან ხოლმე რომ გაუგებარია რატომ მიადგა ამერიკა როცა იქ ხომ მორჩა ყველაფერი და დაწყნარდა ხანდახან პასუხობ ხოლმე მე ხა დილეტანტურად ვიცი რა არის ან მე კი არ ვიცი რაში რა ხდება მაგრამ სწორედ იმიტომ რომ დაწყნარდა ამიტომაც მიადგა ანუ დიდ გეოპოლიტიკურ სურათში და ჩვენ ამ თემაზეც გადავალთ აუცილებლად ვიღაცა სჭირდება რომ რაღაცა უნდა აირიოს მაგრამ დაუბრუნდეთ საფუძველს პირველ რიგში რა კვალი დატოვა იმ ბოლოდროინდელმა არეულობებმა და გამოსვლებმა ახლა დეკემბრის იანვრის არეულობებმა რეჟიმი უფრო გამკაცრდა ქვეყნებში და ინტერნეტის ცდომა ნუ თავისთავად შეწყდა იმიტომ სოციალური ქსელებითაც ვიზუალური აღქმა შერო ხედავ ახლა შენ ქალაქში რომ გამოხვალ და სხვა ქალაქებში მრავლობით ათასი გამოსულია შენც უფრო გაბედულად გამოდიხარ მაგრამ როცა ეს ინფორმაცია არ გაქვს ახლა შენ 100 კაცი რომ გამოხვედი ნუ მალევე ხდება ასეთი იმის დემონსტრაციების განეიტრალება და ახლა მოსარავში და იმედი იმისა რომ თუ კი გარე ინტერვენცია მოხდება და რეჟიმი აღმოჩნდება ზეწოლის ქვეშ კლავინდებურად გააქტიურდება შიდა გამოსვლები რამდენად აქვს საფუძველი თქვა და ესეთ გათვლას რომ ამაზე დაყრდნობით ვიღაცა მაამუშაოს ისევ არეულობის სცენარი მე უკვე ვთქვი რომ რეჟიმი ახლა საგარეო ინტერვენციის პირობებში სხვა კონფიგურაცია ლაგდება იმიტომ რომ ხა მაყურებელს შეუძლია ეს იქნებ ვინმეს თუ გაახსენდა ან გადაამოწმოს კაცობრიობის ისტორიაში ნებისმიერი სახელმწიფოზე არც ერთი რეჟიმი იქნება მონარქიული ან რესპუბლიკური ან დიქტატორული არ დამხობილა იქ რაც არ უნდა დიდი მასა გამოსულიყო სადაც ძალოვანი ბლოკი მთლიანად იყო მთავრობის რეჟიმის მხარეს არც ერთი არ დამხობილა ან ხდება ღალატით შიგნით ისე ძალოვანი ბლოკში და პოლიტიკური მასში აი როგორც ირანის შემთხვევაში მოხდა შახის დროსაც აი ეს მომენტები არის გათვალისწინებული შიგნიდან ამას ვერ გააკეთებ აი გარე ინტერვენციას შეუძლია ეს ვითარება შეცვალოს და როგორ თავისთავად ახლა სამიზნე იქნება ძირითადად ეს სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა და გუშაქთა კორპუსის ბაზები მაგრამ მე არსად არ შემთხვევია სადაც რეგულარული ჯარის პოზიციებზეა საუბარი რეგულარული ჯარი არის უკანა პლანზე გადაწეული მაგრამ თავისთავად ახლა თუ მათი მხრიდანაც მოხდა ახლა თქვა რაკეტების გაშვება თავისთავად ეს ლეგიტიმური ის იქნება სამიზნე ამერიკის და ისრაელის მხრიდან რომ განადგურონ მსგავს ის მაგრამ რეგულარულ ჯარს არ ახსენებენ აი ეს გუშაქთა კორპუსი და ეს კონსერვატიულად განწყობილი ეს სამხედრო პოლიტიკური ელიტა ამნებზე და ეს იერიში ხა გაჩნია რა მასშტაბის იქნება ახლა რა მგონია ისევ ის კოსმეტიკურით შემოიფარგლონ იმიტომ რომ ის ამოცანები რაც იქნა გაცხადებული ჯერ შარშან 12-იანვრის დროს ის არა მიღწეული იმიტომ რომ თვითონ რიტორიკიდანაც ჩანს რომ ირანის ბირთვული პროგრამა უნდა შეჩერდეს და რავი ტრამპის განცხადებები კი იყო რომ ჩვენ უკუვაგდეთ ირანის ბირთვული პროგრამა რამოდენიმე წლით და რა გავიდა ხარ წელიწადი არ გასულა ძალიან უცნაურია იმიტომ რომ თავიდან როცა ჩვენ ნახეთ ეს დაბომბვა რომელზეც მე ითქვა რომ ამას არ ქონა ისეთი კობინი რომ იმას შეეხცია 50 მეტრზე მაგრამ ტრამპი იძახდა რომ ეს პროგრამა არის განადგურებული ჩვენ გვაჩვენეს კადრები როგორი ბომბება მე რა თქმა უნდა რაღაც მედიებმა გადაამოწმეს იგივე დასავლეთში და თქვენს რომ ეს აცდა იქ ვერ მოხდებოდა ის სიღრმეში არ ჩავიდოდა ეს ხოლმე ზედაპირული დაზიანება მაგრამ ამერიკა სრულიად სხვა რამეს იძახდა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვხედავთ ისევ ამ კამპანიას მაგრამ აი მოსალოდნელი რა არის შეიძლება ვნახოთ მორიგი სერია გაშვებული რაკეტები წერტილოვანი დაბომბები მაგრამ ეს ხო ნახეთ უკვე ანუ სიახლე შეიძლება იყოს რა ანუ გადასხმა არა სახმელეთო ოპერაცია ან ცდელობა იმისი რომ პროვოცირება მოხდეს ისევ შიდა არეულობის და იქნებ რაღაც მოხდეს ამ შემთხვევაში ამას სჭირდება იქ ის ხომეინი პარიზში მაინც ცხოვრობდა და გარედან აგზავნიდა თავის ეპისტოლეებს და რევოლუცია გარედან მოახდინა ფორმალურად ვინ არის დასაყრდენი რაღაცა კომიკური შაჰის მემკვიდრე რომელსაც კაცმა არ იცის რა გავლენა აქვს ვინმეზე არა თუ კი უნდა მოხდეს არეულობა და თუ კი უნდა მოხდეს რეჟიმის ცვლილება რითი უნდა შეიცვალოს მასე ახლა ვერ ვიტყვი ხა კომიკურის იმიტომ რომ ირანის რეალიებში ალტერნატივა სხვა ვერავის ვერ დასვამს სიტყვაზე თუ დასმაზია საუბარი
და ზუსტად და იქნება არის გზაფხუძოლის რო იქონდეს მას მხარდაჭერა და რაღაც არა ეს უყურეთ როგორ მოიქცევა სამხედრო პოლიტიკური ელიტა მე აქ რეგულარული ჯარი ვახსენე ის როგორ მოიქცევა იმ პირობებში თუ მომაკვდინებელი დარტყმები მიაყენეს აი ამ მორიგი დაპირისპირებისას თუ მოხდა თავისთავად რეალურად მაგრამ ისეთი პირი უჩანს მაკეთ მიდის საქმე აი ამ პირობებში რა რეაგირებას გააკეთებს სამხედრო პოლიტიკური იმიტომ რომ ყველა ხო არ იქნება ახლა ასეთ პირობებში რეჟიმის მომხრე რაღაც ნაწილი შეიძლება მერყეობდეს და ელოდებოდეს იმ მომენტს რომ აი არ ღირს ახლა რეჟიმს რო ჩაუყვე და ქვეყანას განადგურდეს იმიტომ რაღაც დათმობებზე რო წავიდეთ რასაც ისინი აცხადებენ და მაგრამ რას ნიშნავს ამ შემთხვევაში რეჟიმი ერთი არის ჩვენ ვიცით რომ ეს არის აიათოლები მეორე ჩვენ ვხედავთ არჩეულ პრეზიდენტს ანუ აი რა ტიპის ცვლილება უნდა მოხდეს შეიძლება ძალაუფლების ცენტრის სხვაგან გადანაცვლება ან ჩვენ ნახეთ ვენესუელაში რომ მადურო მოიტაცეს მაგრამ ხელისუფლება იგივე დარჩა და ეხაც მიდის კი ინკლაობა ისინი პრაქტიკულად ეუბნებიან რომ ჩვენ თვითონ ვითანამშრომლობთ თქვენ უბრალოდ უნდა შეასრულოთ ჩვენი მითითებები ხო ანუ დარჩენილებს იგივეს ეუბნებიან და როგორ მუშაობს საინტერესოა თვითონ ირანული პროპაგანდა. ანუ ისინი რას ეუბნებიან მოსახლეობას. აი ამ გადმოსახედიდან, როდესაც ჩვენ ხედავთ პირველ რიგში საგარეო მხარდაჭერის მაძიებელ შახის მემკვიდრეს, რომელიც ისრაელშიც კი ჩადის, ჩვენ ხედავთ კი პადაფარებულ შახის მემკვიდრეს, კალეშვილი გაათხოვა ებრაელ ბიზნესმენზე. გოდების კედელთან მისულს, ანუ ამას იყენებს ირანის პროპაგანდა, ამას აჩვენებს, რომ აი ეს არის ფეხლებების მემკვიდრე თუ მაინც არაჩვენებს რომ საერთოდ არც გაახსენოს მოსახლეობას რომ ეგეთი რამ არსებობს ამ მონარქისტულ რიტორიკას რაც აი ამ დემონსტრაციების დროს გაიზრდებოდა ისმოდა ეს ოფიციალურ პროპაგანდა შეიყენებენ თავისთავად საპირისპიროდ იმიტომ რომ ამ რეჟიმმა დაამხო ზუსტად შახი დაამხო რა გამზადებულზე მოვიდნენ ფაქტიურად ისინი მილიონობით კი გამოდიოდნენ, მაგრამ ამ შახის რეპრესიულ მანქანას ვერაფერს ვერ ეშვებოდნენ და აქ უკვე დასავლეთმა ანუ დასავლეთის მომენტში აწყობდა რომ შახი წაეყვანა. ხო, მან ბევრი მიზეზი ახლა დღევანდელ გადაცემის იმას რომ ვერ ჩავეტევით იქ რატო აწყობდა ვითომ ახლა თუ ამერიკა მოიყვანა 53-ში რატო აწყობდა და იქ რადიკალურად შეცვალა შახმა პოლიტიკა მერე. საბჭოთა კავშირთან დაახლოება, სოციალურ ბანკთან დაახლოება, ნავთობის ფასები თუ გახსოვთ 73 წელს რომ ბოიკოტი გამოუცხადა ეს არაბულმა ქვეყნებამ. ევროპას, დასავლეთს, ისრაელის მხარდაჭერაზე 73 წლის იომ ქიპურის ომის პერიოდის შემდგომ ის არის. ფასები 4-ჯერ გაიზარდა ნავთობზე. და ეს ძირითადი აქტიური მონაწილე აი ფასების დაში იყო შახი. საუდის არაბეთი არა, საუდის არაბეთი თანახმა იყო ძველ ფასებით მიიღება. ზუსტად შახის ის იყო ურყევი პოზიციის გამო ნავთობის ფასები 4-ჯერ გაძვირდა. იმიტომ რომ შახმა თქვა რომ გეყოთო რაც ამ ბრიტანულმა და დასავლურმა კორპორაციებმა ირანიდან ზიდეთო ნავთობში სათანადო ფასი სამართლიანი ფასი უნდა გადაიხადოს და 73 წელს ირანის ბიუჯეტში 10 მილიარდი შევიდა ნავთობიდან და 74-ში უკვე 40 მილიარდი. და ასეთი პიროვნების მართვა, კონტროლი მე რა ხა შეიძლება 53-ში მოიყვანე ძნელია, მას თავისი ამბიციები ჰქონდა, რაც არ ჯდებოდა დასავლეთის პოლიტიკურ დღესასრიგში ცივი ომის კონტექსტში მით უმეტეს. დაიწყო არაბულ ქვეყნებთან ურთიერთობების დალაგება, მაშინ ამერიკა ძირითადად ისრაელს უჭირდა მხარს, არაბული ქვეყნები ისრაელს ებრძოდნენ, ირანის გამოთიშვა ამ არაბულ ქვეყნებთან დაახლოების კონტექსტში თავისთავად არ აწყობდათ დაიწყო დიდი პარტიის იარაღის შესყიდვა საბჭოთა კავშირთან. ესეც არ აწყობდათ ეკონომიკური პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები საბჭოთა კავშირთან დაიწყო შახმა ამის განხორციელება. ესეც არ აწყობდა და ერთი მეორეს რო დაიწყო ეს დაემატა გადაწყვეტეს ბოლოს მოეცილებინა ზუსტად აი ამ რელიგიური ფაქტორის გამოყენებით, მაგრამ აი ეს მოხდა ის რაც მოხდა. იმიტომ რომ რატო იფიქრეს დასავლეთში რომ სასულიერო პირები მათ ხოშტურებზე იuliდნენ, ეს არის უბრალოდ გასაკვირი და ახლა არავის არ მოუთხოვია პასუხი იმაზე, ვინც ღებულობდა გადაწყვეტილებას, შახი ჩამოეცილებინა და გზა გაეხსნათ რევოლუციური ხო სასულიერო პირებისთვის. ხო და დღეისათვის აი ეს ალტერნატივაზე რო საუბრობთ, სხვა არავინ არ არის, უნდა ჩაანაცვლოს ზუსტად იგივე მკაცრი რეჟიმი, თუ ქვეყანა უნდა იყოს ერთიანი. კვლავ მოუწევს ახლა ეს პრინციპი ალტერნატივა უბრალოდ მასშტაბის გავლენის და მოსახლეობის აღქმაში. ახსოვთ ის რაც იყო და ახლა
ახალი სადეძებოს სხვა არ გაამართლებს უბრალოდ. არა, ხო, სხვა რამესაც რაღაც საფუძველი ჭირდება. რაც არ უნდა ვეძახოთ, კარიკატურული ირანელებისთვის ეს ახლა ეს სიმბოლოა და რამდენად არის ირანში აი ეს ერთიანობის მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ეხლა ჩვენ ეს ყველაფერი გავლიკო საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, ჩვენ თაობაში ნიშნავს იმას, რომ საბჭოთა კავშირს გინდა რომ გამოეყო. მაგრამ არავინ არ ფიქრობდა იმაზე, რომ ეს გამოყოფა უნდა დაждდეს ქვეყნის დაშლის ფასად. ჩვენ წარმოდგენაში საქართველოს არის ერთიანი და იმაზე ბევრად დიდი საერთოდ რაც დაგჭა ის საზღვრები, ხო? ჩვენი წარმოდგენით ეს ზუსტად ამ ფორმით არის. მაგრამ საბჭოთა კავშირიდან გამოსვლა დაждდა სეპარატისტული ომები და ქვეყნის დაშლა. ჩვენ სხვანაირი ალტერნატივა არ აქვს, ჩვენ არ ვთანხმდებით იმაზე, მაგალითად იყო ჩვენ ვიცით შემოთავაზებები, რომ მოდი საქართველოს გაიყოს ორ ნაწილად და მაშინ მშვიდობა იქნება. ანუ აი ირანული ხალხის აღქმაში როგორ არის? აქვს საფუძველი იმას, რომ შეიძლება ირანი დაიშალოს მაგალითად. ანუ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ნებისმიერ ცვლილებას იქნება ეს ომის შემთხვევაში, ომის გამო, ინტერვენციის გამო, შიდა ამბოხის თუ გადატრიალების გამო ჭირდება გარკვეული ნიადაგი იმისათვის, რომ ცვლილება მოხდეს. უბრალოდ ესე ხელოვნურად ვერაფერს ვერ გააკეთებ. ცხადია და გარკვეული ძალები უნდა იყვნენ ამა თუ იმ პროექტის უკან. ერთ-ერთი სცენარი რაც შეიძლება იყოს, საერთოდ რა თქმა უნდა არსებობს გეოპოლიტიკური ეგეთი ხედვა, რომ ირანში პრობლემის შექმნა არის არავინდენად ირანის გამო, რომ არამედ ირანში პრობლემა ცulis თლიანად აი ამ რუსეთის სამხრეთ ტერიტორიას, ახლო აღმოსავლეთს, აქაჩენს პრობლემებს, რომელიც მოითხოვს რეაგირებას და სხვა ფრონტზე შეიძლება მოაკლდეს ყურადღება. ხო, ბევრი მიზეზის გამო შეიძლება ვიღაცას ეს აწყობდეს. მაგრამ თვითონ ირანის შიგნით განწყობა რა არის? ანუ ეს ერთიანი ირანის ცნება რამდენად ისეთია რა, საფუძვლია. ეს საინტერესო შეკითხვა მქონდა მე ამაზე ინტერვიუ მიცემული. სხვაგან მე არ შემხვედრია, იმიტომ რომ აი ასეთი მინიშნება ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია და ამაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, ზუსტად ეს საპროტესტო აქციების მასშტაბები რატომ არ იყო გაცილებით უფრო დიდი. აი ზუსტად ეს მომენტი, ეს ფსიქოლოგიური განწყობა, განცდა, რომ თუ ქვეყანა დაიშლება, ну მაშინ მე რა უნდა გააპროტესტო. თქვა შენ გინდა ცვლილებები, რაღაც ეკონომიკური რეფორმების გატარება, მაგრამ რის ფასად, ქვეყნის განადგურების ფასად, მან მთელი რიგი სეპარატისტული რეგიონებია. ну ახლა როგორც ჩვენთან იყო ისე არა, იქ სხვანაირი სპეციფიკა აღმოსავლეთში დავისწავლეთ, კერძოდ ირანში, მაგრამ ამის შანსები არის, იქ თქვა საუბრობენ ქურთებზე, ირანელ აზერბაიჯანელებზე, ბელუჯებზე, რომელიც პაკისტანის საზღვართან ცხოვრობენ. და თავისთავად ესეთი დეზინტეგრაციული მომავლის ასეთი დეზინტეგრაციული მომავალი ბევრს არ აწყობს და ზუსტად შეიძლება ეს იყოს ის ერთ-ერთი იმის ახსნა შეიძლებაოდეს ამით რომ აი მოსახლეობის დიდი ნაწილი ზუსტად აი ამიტომ არ შეუერთდა, იმიტომ რომ დაინახა საფრთხე რომ ამ გარე ინტერვენციას მოხდება სულ სხვა რამე. იმიტომ რომ ირანელებს ახლა ახსოვთ ეს არც ისე დიდი ხნის წინ ეს გარე ინტერვენციის შედეგები, როდესაც 51 წელს საბჭოთა და ბრიტანული ჯარები შეიჭრნენ სექტემბერში და რეზა შახი, ბოლოჩახის მამა რეზა შახი ტახტიდან გადადგა და 46-ში უკვე ვალდებულება მოითხოვდა ორივე ქვეყანას ჯარები გაიყვანონ, ბრიტანელებმა გაიყვანეს და საბჭოთა მხარემ უცოდა გააჭიანურა ეს საკითხი, როგორც ტრადიცია აქვს ესეთი. ბოლოს მიდიან ხოლმე. და დატოვა სეპარატისტული წარმონაქმნი, მეხაბადის ქურთების რესპუბლიკა, 46 წელს საუბარი, მეორე მსოფლიო ომი ახალი დასრულებული იყო და ირანის აზერბაიჯანის რესპუბლიკა, თავისი ადმინისტრაციებით, შეერაღებული ფორმირებებით. მაგრამ მაშინ სტალინმა მიიღო გადაწყვეტილება გაიყვანა ეს ჯარები, რადგან დაპირება მიიღო ირანული მთავრობის მხრიდან, რომ სანავთობო კონცესიებში საბჭოთა ინტერესებსაც გაითვალისწინეს, სხვადასხვა გადააგდეს მე საბჭოთა კავშირი არ გაითვალისწინეს მათ ინტერესები და ეს მალევე ჩაახშეს სეპარატისტულის, მაგრამ ეს ხო დარჩა მეხსიერებაში, რომ ზუსტად საგარეო ინტერვენციას მოყვა ეს და ეხლა რომ მოხდეს, საერთოდ ქვეყანა დაიშლება და მე ამის შეკოწიზება შეკრა, ძალიან დიდი სისხლის ფასად დაждდება და საკითხავია ისიც შეძლებენ თუ არა ახალი მმართველები ახალ რეალიებში აი ამის გაკეთებას. ამიტომ ზუსტად შეიძლება ეს აი ამის შიში რომ ქვეყანა აქამდე მივა,
ზუსტად ამოხრუჭებს აი მოსახლეობის. არა, ეგ შიში ვიღაცის გავიგე, მაგრამ შესაძლოა არსებობს მოსახლეობაში ნიადაგი, ვიღაცას ურჩევნია, რომ იგივე აი ხა ახსენე აზერბაიჯანული რესპუბლიკა, ხო? რომელსაც ეძახიან, ოღონდ ირანელები ეძახიან აზერბაიჯანს რაღაცა თავის პროვინციას. გაგაშჩენ ვისაიდან აღიქონს, მაგრამ იქნება უნდა იმ აზერბაიჯანულ პროვინციას რაღაც ეძახიან. გამოყოფა? ხო, ცალკე ურჩევნია. არა, ფლანასიც არა ხა. რა დამოკიდებულება არსებობს აი აზერბაიჯანის რესპუბლიკასა და აი ირანის აი ამ აზერბაიჯანულ ნაწილს შორის? აუღურეთ, ორ ქვეყანას შორის ფლად მეგობრული ურთიერთობა არა აქვთ. გასაგები მიზეზების გამო ხა თურქეთისთან როგორი ურთიერთობა აქვს ბაქოს ვიცით, მჭიდრო თანამშრომლობა ყველა სფეროში, თურქეთი ირანის გეოპოლიტიკური მეტოქია, სირიაში ვიცით, ირანი უჭერდა ასადს, თურქეთი უჭერდა ასადის ოპოზიციას. ხო, არის ეს, მაგრამ არის რიგი საკითხები, სადაც თანამშრომლობენ ისინი, მაგალითად ქურთული საკითხი, იმიტომ რომ ორივე ქვეყანას ეს ამ საკითხის საერთაშორისო დონეზე წამოწევა არ აწყობთ. იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მოსახლეობა ცხოვრობს, ძირითადად თურქეთში ცხოვრობს, უფრო დიდი მოსახლეობა, ვიდრე ირანში, ქურთების. და თავისთავად არის საკითხები, რომელშიც ისინი თანხმდებიან, მაგრამ გეოპოლიტიკური მით დაპირისპირება გრძელდება ეს ჯერ კიდევ ოსმალეთის იმპერიიდან და იქ სეფიანთა ის რო იყო შახები იმ პერიოდიდან. გამოყოფის იმაზე ახლა დღევანდელი ის რო ვიღოთ უზენაეს ლიდერი ალი ხამენი აზერბაიჯანელია, მასუდ ფეზეშკიანი აზერბაიჯანელია. ჭიდროდ არიან ინტეგრირებული ირანელი აზერბაიჯანელები ირანის სახელმწიფო ბიუროკრატიაში, ძალოვნები, ბიზნესი, პოლიტიკა და სპარსელებთან ერთად მართავენ, ეს ორი ბირთვია. ხო და ისე სხვათა შორის საინტერესოა თვითონ აზერბაიჯანული პრესის მიმოხილვა. ანუ ეს გამოყოფა და რაღაც იმედებს ამყარებდნენ, ესეთი რაღაც ტენდენცია შეინიშნებოდა. მაგრამ ფრთხილობენ მაინც. იმიტომ რომ ასეთი სახუმარო არა ხა ეს აზერბაიჯანი 10 მილიონი გადასა ხო მოსახლეობა და ისინი 30 მილიონამდე არიან და ვინვის მიიერთებს. ესეც საკითხავია და რა იქნება რა კონფიგურაცია ეს როცა არის ამ მასის მართვა ხა კაი დაემხო სიტყვაზე აიათოლების რეჟიმი. მე ამ ცენტრებს ვინ გააკონტროლებს? ვინ შეკრავს? ქურთები დათანხმდებიან, თქვა და ირანელი აზერბაიჯანელების დიქტატურის ქვეშ ყოფნას ან ხუზისტანის არაბები დათანხმდებიან სპარსელების დიქტატურის. ანუ ეხლა რაც კრავს ამ ქვეყანას ეს არის ისლამი. ისლამი კრავს. შახის დროს კრავდა ირანული ნაციონალიზმი, სპარსული ნაციონალიზმი. ხო, ნუ მონარქია. მონარქია და ის ძალოვანი სადაც იცვლებოდა დინასტიები, მაგრამ ყოველთვის ხესეფიანთა დინასტია არ იყო ეს ტრადიციული სპარსული, მაგრამ მათ მოახერხეს ინტეგრაცია სწორედ ამ უმცირესობის სამეფო კარზე შეყვანით, ხო? ხო, სხვათა შორის ეს სპარსული მასე, ირანის ის საინტერესოა ირანის ისტორია ხაზი. სპარსული დინასტია ასე. ბოლო იყო სასანიანთა ის, ხო, არაბებმა დაამხეს. და ფეხლევის დინასტიის მოსვლამდე სპარსული არ იყო, მაგრამ უბრალოდ სპარსული როგორ არის ახლა შეიძლება სასანიანთა დინასტია ის ნაღდის სპარსელები არიან ახლა თქვა ფეხლევისა შედარებით, მაგრამ ესენი ნაზავის არის, ანუ ეთნიკური მასე არ ქონდა კონცენტრირება. ანუ ეს ფეხლევი ნაღდის სპარსელები არ არის. ანუ ეს არის კულტურული და ნაციონალური იდენტობა, რომელიც ეთნიკურად ჭრელია. ხო, ეთნიკურად ჭრელი, მაგრამ თავარია აქცენტ რაზე აკეთებ. რაზე აკეთებდა ეს ფეხლევის რეჟიმი სპარსული ნაციონალიზმი პრეისლამური სხვათა შორის. და ესეც ერთ-ერთი ხო, ნუ ეს ამხრივაც გავს თურქულს, იმიტომ რომ თურქეთიც არ არის ესეთი ჰომოეთნიკური, ხო? იქაც არის უამრავი სხვადასხვა. კი, თურქეთში ხა იქაც თურქული ნაციონალიზმი კრავს. ნუ ათათურქის ისინი სიმბიოზია ახლა ეს ისლამისტურის დამატა ერდოღანმა, მაგრამ ახლა რადიკალურად განსხვავდება ახლა ირანის ისლამისტური რეჟიმისგან ახლა. აქ უშუალოდ სასულიერო პირები მართავენ. არსებობს ესეთი ინტერნეტში ხშირად ვრცელდება ხოლმე, ხო? დღეს უკვე კაცმა აღარ იცის რომელია ტყუილი და რომელია მართალი, იმიტომ რომ ხშირად ხელოვნურ ინტელექტს იყენებენ ხოლმე, მაგრამ ჟირინოვსკის წინასწარმეტყველებები, ხო? რომელსაც ხშირად რაღაცა რო ხდება, უცებ გაიხსენებენ ხოლმე, ან ბევრი რაღაცა იქ არის ხოლმე დამონტაჟებული, მაგრამ ერთ-ერთი არის რომ ანუ ირანში არევა მას მის ბჭყალებში წინასწარმეტყველებებში წერია და შემდეგ ეს ტოლითად ნაკადი რომელიც უნდა მიაწყდეს სამხრეთ კავკასიას. ხო, სამხრეთ კავკასიას, რუსეთს, ჩვენ უნდა ჩავკეტოთ და ეს არის განხილული როგორც საფრთხე, რომელიცაც შეიძლება დასავლეთმა ის თქვა აურიოს ეს სამხრეთის ფრონტი და ახლო აღმოსავლეთი. ეს რამდენად ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს რეალისტური?
არა ნუ ახლა სახომარო ნამდვილად არ არის ახლა 100 მილიონი სახელმწიფო არც ისე შორს არის ახლა ეს რო იყოს სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში კიდევ ვიწყი ხო ისე ახლოს სამეზულო საწავა ეს ნაკადი მე ეჭვება რომ ახლა თებრიზში ისფახანში და თეირანში მცხოვრები მოსახლეობა სრული დეზინტეგრაციის პირობებში მათი დიდი ნაწილი წავიდეს ავღანეთისკენ და პაკისტანისკენ დაიძრება აქედე თურქეთისკენ და ახლა რომელი უფრო ძლიერია შეაკავოს სიტყვაზე ეს ტალღა ნაკადი თურქეთი საწავლე მე მიაწყებიან აზერბაიჯანს მაშინ გამოსო პირველ რიგში სომხეთს და აზერბაიჯანს მიეწყო სომხეთს ისე გაივლიან ერთი იმით სომხეთს საკმაოდ თulis არის და თავისთავად ეს საფრთხე იქნება საკმაოდ დიდი ახლა იმ ტოლილებს კიდე ვინ მოყვება რა კონტინგენტი და ვინ დადებს მერებს სონს მაგაძე რომ აქაც რაღაცა იმიტომ რომ ერთი საქმე რომ მოაგვარონ თქვა ირანის გამოთიშვით მოდით მეორე საქმეც შევთხზათ აქეთ იმიტომ რომ ირანს რო უჩიჩხინებენ იქ მარტო რეჟიმის ის არ არის სისასტიკე და სხვა რაღაცები ხო ადამიანის უფლებების დარღვევა იქ უჩიჩხინებენ ჩინეთს რუსეთს ხო ეს მათთვის არის ეს გეოპოლიტიკური ბალანსი რაც აქ არსებობს და რაც ტრადიციულად არსებობდა ამის დარღვევა ბუნებრივია ეს არის დარტყმა ამ ქვეყნებზე ხო შესაბამისად და ეუბნებიან ამ ქვეყნებს რომელთანაც ბევრ სხვადასხვა თემაზეა გახსნილი დიალოგი მოლაპარაკება კონფლიქტი და ეს ყველაფერი ერთმანეთში იცვლება თქვენ თუ არ გინდათ აერიოს ირანი მაშინ უნდა მოხდეს რაღაცა მაშინ უნდა მოხდეს სხვა რაღაცა ერთ-ერთი ინსტრუმენტი ეს არის რომ ჩვენ ხედავთ რომ დონალდ ტრამპს უჭირს მხარეების უკრაინის და რუსეთის დათანხმება რაღაცა ფორმულირებაზე რომელიც საბოლოო ჯამში ანუ უნივერსალურად ეს ორმხრივად მისაღები ფორმულირება რომ ომი მორჩეს არ არსებობს შესაბამისად ორივე მხარე უნდა აიძულო რომ გარკვეულ კონფიგურაციაზე მაინც შეთანხმდნენ და ჩვენ ხედავთ ზეწოლის ელემენტებს სხერპლის სახელმწიფოს უკრაინის მიმართაც და ჩვენ ხედავთ ამ შემთხვევაში ზეწოლის გამოყენებას რამდენადაც შესაძლებელია აგრესორის სახელმწიფოს მისამართითაც შეიძლება თუ არა განვიხილოთ რომ აი თქვათ ირანის სცენარი ამავე დროს გამოყენებულია როგორც ბერკეტი ეს საფრთხე ერთის მაგრამ მეორე მხრივ სიმართლე გითხრა მე ვერ წარმომიდგენია რომ ანუ ყოველდღიურად ხედავთ ჩვენ პრესაში როგორ აი ავიამზიდი მიცურდა იქ რაღაცა ბაზები გააქტიურდა ანუ ინგლისურად რო თქვათ build-up-ი მიმდინარეობს ამ კამპანიის და უცებ ერთჩვენიერ დღეს ამერიკამ თქვა რომ უი აღარაფერი აღარ არის საჭირო და გალაგდა და წამოვიდა ეს ცოტა ვერ წარმომიდგენია მე მაინც მგონია რომ აუცილებლად ის თოფი რომელიც სცენაზე კიდია და ჩანს მთელი აქტის განმავლობაში ბოლოს მაინც გაისვრეს კი შემოვარდება და გაისვრეს ხო ახლა ირანის რატო არის ირანი ამოჩემებული ახლა რეჟიმი ასეთია ნუ გასაგებია ახლა მასე შეიძლება ახლა მიუდგეთ გავიხსენოთ დასავლური პრესა ამოქიქონ ხელმისაწვდომია ინტერნეტში ემინა ცეცხლი წაუყიდეს შახს ერთი დადებითი სტატია შახის სასარგებლო რევოლუციის მიმდინარე პერიოდში დასავლეთში არ მინახავს რამდენი წელია მე იმას ვიკვლევ შახის პერიოდს და დღევანდელ ირანს და ანუ მომზადებული იყო ფონი ხომენი პარიზში იქ სათათბურე პირობებში მედია ცენტრის იმაში იყო მედიას ეპიცენტრში იყო შეუქმნეს სასათბურე პირობები და სხვათა შორის ეს ხომენის კასეტები ანუ მისი ქადაგებები მეორე დღეს ირანში ხდებოდა როგორ ანაირად ახლა იქ უშიშროების კონტროლის იმას როგორ გადიოდა არაფერი დიპლომატიური პოსტით ჩაკონდა და იმას ზალჩოებს დიპლომატიური იმაზე ხო არ აქვს კონტროლი უშიშროებას და ასე არცლინ ასე მოამზადეს და შექმნეს უალტერნატივო ფიგურა ხომენი და მოიყვანეს შემდეგ ხელისუფლებაში უბრალოდ მე გაეგცა ეს სადავები ირანი კონტროლიდან ამ კუთხით გამოვიდა ამიტომ საუბარი იმაზე რომ რეჟიმი კაცრია და უნდა შეიცვალოს ჩემში იმას იწევს ახლა რაღაც ბავშვურ მიამიტურ გზნობებს იმიტომ რომ ასე არ არის სხვა რაღაცები აქვს დღის ეს რიგში ირანი არის რეგიონში ერთადერთი დამოუკიდებელი მოთამაშე დამოუკიდებელი გეოპოლიტიკური ცენტრია რომელიც არც რუსეთიდან ნაკარნახევის იმაზე ხუშტურებზე დადის და არც ჩინეთიდან გასაგებია მოკავშირეობა აქვს მაგრამ შახიც არ დადიოდა მე ბოლო პერიოდში 70-იან წლებში მით უმეტეს დასავლეთის იმაზე და გადახედეთ დასავლური პრესის კრიტიკას ჯერ დამხობამდე 70-იან მოყოლებული ნავთობის ფასე ხო საერთოდ გაგიჟებული იყო დასავლური პრესა სახელმწიფო დეპარტამენტი როგორ აკრიტიკებდნენ
არ არის მასე რომ მოკავშირეობა და ყველას თავისი ინტერესები აქვს. და ირანი დღეს თავისთავად დამოუკიდებელი ამ კუთხით. დასავლეთს არანაირი ბერკეტი არ აქვს ირანის ზემოქმედების. სანქციები დააწესეს და არის ხო? არის. ვერ ჩამოიშალა სისტემა და რო საუბრობენ ირანის რეჟიმზე, ამას კიდევ ხალხს გაუსვა. რა ტიპის რეჟიმია ეს? სასულიერო პირები, გონიათ რომ ალი ხამენეი, თქვათ მას ბუნკერში გაანადგურებენ, ალი ხამენეიზე დგას მარტო ირანის სისტემა? ეს მეჩეთებია და სასულიერო პირებს რას უპირებთ ერთი მუსულმანურ სახელმწიფოში და ეს დაღუპული აიათოლა შეიძლება გახდეს მოწამე მსხვერპლი ეს უკვე ჯიჰადის გამოცხადების იქნება შეიძლება პირიქით გააძლიეროს უკვე ეს სენტიმენტი რომ უკვე უცხო გარეთ ჩარევა ნებისმიერ შემთხვევაში არასასრულია როგორი შიდა პრობლემაც არ უნდა იყოს კი ბატონო კი ანუ როგორია ჩინეთის როლი მთელ ამ იმაში ბოლო წლების განმავლობაში ჩინეთის და ირანის ურთიერთობა იმიტომ რომ ჩინეთი დღეს მოაზრებული არის იმ თავარ სახელმწიფოდ თავარ საფრთხედ დასავლური სამყაროსთვის რომელიც უნდა შეაკავონ იმიტომ რომ ისინი ხედავენ მის მზარდ ეკონომიკურ პოტენციალს და გავლენას მზარდ სამხედრო პოტენციალსაც რომელიც გამოყენებული ჯერ არ უნახავს არავის მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ძალის პროექციის აღქმა არსებობს ამიტომ არა უნახავთ უბრალოდ ეს ბევრს რა ცნობილი. ჩრდილო კორეა ვინ გადაარჩინა. ფაქტურად ჩინეთის საზღვრამდე იყო დუგლას მაკარტურის ჯარი მისული. ჩინეთმა მილიონი ჯარი გაუშვა. გაეროს ებზოდა, გაეროს ეგიდით იყო მაშინ ჯარები ამერიკული ჯარებიც. ებზოდა ჩინეთი 50-დან 53 წლამდე. შემდეგ ინდოეთთან ჰქონდა კონფლიქტები. მთელი რიგი აქვს, მაგრამ სხვა კუთხით იმაზე იძახეთ თქვენ სამხედრო იმას. ყოველ შემთხვევაში დღეს ეს არის ოფიციალური ჩართვაზე მაშინ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ შექმნილი რეალობაში რაღაც ახალი ბალანსის ძიების მომენტი. ეხლა კი უკვე ფაქტია რომ მისი სერიოზული საფრთხეთ ხდება აღქმა. დასავლეთის მნიშვნელოვანია და ამერიკისთვის პირველ რიგში ტაივანი, რომელიც წარმოადგენს ჩინური სახელმწიფოს ნაწილს და იმას გაცხადებულია ღიად რომ აუცილებლად უნდა დაიბრუნოს ტაივანი. მაგრამ ამის გარდა ბევრი მიზეზის გამო მოკლედ ის არის მთავარი საფრთხე და ბუნებრივია მას ჭირდება როგორც გასაღების ბაზარი თავისი უკვე ყველაზე ძლიერი ინდუსტრიული კომპლექსისთვის ასევე მას ჭირდება რესურსი და ენერგია რომ ეს კომპლექსი ამუშავოს. ირანი არის ერთ-ერთი ესეთი წყარო, ხო, მიუხედავად იმისა, რომ არის სანქცირებული. როგორ აი ეს ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ ამერიკის თავდასხმის ქვეშ არის, რა შეიცვალა ირან-ჩინეთის ურთიერთობაში და როგორია ის? თქვენ გულისხმობთ შარშანდელი ომის პერიოდიდან? შარშანდელი ომის პერიოდიდან მანამდე შემდეგაც, ანუ რამდენად არის ის საფრთხე, რაც ამ ორივე ქვეყანას ემუქრება, გააზრებული ერთიან კონტექსტში? საკმაოდ კარგი ურთიერთობები აქვს ორ სახელმწიფოს სამხედრო სფეროში თანამშრომლობა. ბოლო იმას თუ არ გავითვალისწინებთ პერიოდს, რამოდენიმე წლის. მანამდე სამხედრო სფეროში თანამშრომლობა დიდი არ იყო. უბრალოდ ახლა სხვა გამოწვევები რო წინაპლანზე წამოვიდა, რაც აგერ ჩინეთთან სავაჭრო ომები და სხვა ტიპის ომებითაც შეიძლება გადაიზარდოს ეს დაპირისპირება. ასეთ კონტექსტში თავისთავად ჩინეთი და ასევე ირანიც ეძებენ პოტენციურ მოკავშირეებს, ანუ რომელთა ინტერესები ემთხვევა ირანს უნდა გადარჩეს აი ამ ზეწოლის ფონზე. ჩინეთს ახლა ირანის გამოთიშვით მერე გათიშავენ ყველას ხო გზადაგზა მიუახლოვდებიან ჩინეთს სხვა რომელი სახელმწიფოებია და თუ არ ვწდები ირანის ნავთობის ერთი პერიოდი 40% ყიდულობდა ჩინეთი სანქციების პერიოდში ვერანაირი სანქციები ვერ დაადეს ისეთი სქემა შექმნეს ჩინელებმა ტანკერების სხვადასხვა იმით დროშების მოძრაობა და ნუ გეოგრაფიაც ხელს უწყობს ახლა ხო და ნუ და შემდეგ უკვე 90%-მდე გაიზარდა ეს ბოლო 2 წელი თუ არ ვწდები ზუსტად დამავიწყდა სტატისტიკა ჩინეთის თავისთავად ეს მნიშვნელოვანია მრავალი მილიარდი დოლარი აქვს ჩადებული ირანის ინფრასტრუქტურულ პროექტებში რკინიგზის გაყვანა ჩახბახარის პორტიდან და ეს დერეფანი სამხრეთ ჩრდილოეთი ეს ამას დაუკავშიროს თავისი სავაჭრო გზების ქსელს და თავისთავად ირანის ჩაჭრით სად გავა ეს გზები ცენტრალურ აზიიდან სად გავა რუსეთიდან გავა ან სამხრეთ კავკასიიდან ხო და ანუ ირანის გამოთიშვით ზღვა გასაგებია ახლა ზღვა მაგრამ ზღვას აკონტროლებს ვინ აკონტროლებს ამ მონაკვეთში ესეც საკითხავია არიან ჩინეთისადმი დადებითად განწყობილი მეგობრულად განწყობილი სახელმწიფოები არა თავისთავად ირანის ამ სახმელეთო იმიდან გამოთიშვა გეოპოლიტიკური
თამაშიდან დიდი დარტყმა იქნება ჩინეთის, იმიტომ რომ ირანით ხო არაფერი არ დასრულდება. სხვა თამაში წავა უკვე. ამიტომ საკმაოდ რთული ვითარება ამ კუთხით. მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა პრაქტიკულად ჩვენ მაინც რჩებით ჯერჯერობით გაურკვეველ ვითარებაში და მოლოდინი იმისი რომ შეიძლება მოხდეს ესეთი მოვლენების დრამატულად ესკალაცია და ჩვენ აღმოჩნდეთ კიდევ მორი ქარცეცხლში რომელიც უკვე არ იქნება ლოკალური რომელიღაც სახელმწიფოს ფარგლებში არამედ ამას შეიძლება მთელი რეგიონალური ბალანსი შეარყიოს კვლავინდებურად მაღალია და ჩემთვის უფრო დასაფიქრებელია ის იყო რომ ჩინეთი თითქოს რომელიც თი მონოლითი შეურყეველ ქვეყანად ჩანდა უცებ შიგნით აღმოჩნდა გარკვეული რაღაცა პროცესი. ეხლა ეს ვიღაცას მოეჩვენა, ეს არის რაღაცა კონსპირაცია თუ ეს არის რეალური საფრთხე. ამას გარედან ესე ზუსტად 100%-იანი დაბეჭდებით ალბათ ეხლა ვერავინ ვერ იტყვის, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ სი ძინპინის ძალაუფლება არა მარტო მტკიცდება, არამედ ის ამას აქტიურად მიმართავს თავის ძალაუფლების გამოყენებას იმისათვის, რომ ის შიდა საფრთხე რაც ეჩვენება გაანეიტრალოს. ეს გზა გაიარა თურქეთმაც ხო თავის დროზე და ირანმაც რომელმაც ასე თქვით გარე ინტერვენციის თუ შიდა აჯანყების პირობებში არაერთხელ დაამტკიცა, რომ ის ინარჩუნებს ძალაუფლებას. ანუ ყოველი ესეთი მოვლენა და ეტაპი ქვეყნის ისტორიაში, როდესაც თითქოს გამოგონილი რეალური ან საფუძვლიანი საფრთხე ხდება და თუ კი არსებული ხელისუფლება იმარჯვებს აი ამ საფრთხეზე, ის მას მხოლოდ ამტკიცებს. და ხდება მისი უფრო მეტად რეაქციონისტული ბუნების გამომუშავება, უფრო მეტად გამტკიცება და რაღაცნაირად გაძლიერება და ის მას ხდის უფრო ხის. იგივე მოხდა რუსეთშიც, ხო, ჩვენ ნახეთ, რომ აი მეოთხე საუკუნეა ვლადიმერ პუტინი მართავს რუსეთს და მისი ტრანსფორმაცია ჩვენ დავინახეთ და ხედავთ რაღაც ამ ხრივ, ანუ ამ ქვეყანა უნდა დაემხოს ან პირიქითი კრიზისიდან გამოდის უფრო გაძლიერებული. ის რომ თქვა კრიზისი მოხდა და შესაბამისად ის ახლა უფრო დასუსტებულია, ესე არ არის. ეს ამით ძალიან გავს ორგანიზმს, ხო? სიცხე ეს არის სიმპტომი, მაგრამ თუ ახლა დაავადებულ ადამიანი თუ არა მოკლა პირიქით, ის უფრო იმუნიტეტი შეძენილი და გაძლიერებული გამოდის იმ დაავადების მერე. ესეთი აღმოჩნდა სახელმწიფოების ბუნებაც. მოკლედ ჩვენი ინტერესი საქართველოსი ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესი არ არის აი ამ დიდი დრამატული ცვლილებების, იმიტომ რომ ეს გვიქადის ისეთ რეგიონ პირდაპირ ჩვენზე რაღაცა ულტიმატუმს არავინ გვიყენებს, მაგრამ ეს გვიქადეს ისეთი ტიპის პროცესი და ისეთ უმართავ турбуленციაში შესვლას, რაც ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესის ჭრილში სასურველი არ არის. ეს ალბათ ცალსახად შეიძლება, ხო ითქვას, რომ საქართველოსთვის ამ შემთხვევაში უპრიანია მშვიდობა ვიდრე დიდი ომი. მაგრამ ჩვენ შევხედოთ, ეს არის საკითხი, რომელიც საერთოდ არ არის საქართველოსზე დამოკიდებული, არც არავინ მას ამას არ ეკითხება და მისი გამოყენება რომც გადაწყვიტონ გარე აქტორებმა, იმდენად პატარა ვართ ჩვენ ამ ხელა კონტექსტში, რომ მაგასაც წინასწარ არავინ არ გვეტყვის. ეს არის პატარა ქვეყნების ხვედრი. ისე რომ დაგვეკითხონ, გამიკვირდება სხვათა შორის. ხო, ეგ უფრო საეჭვო იქნება რამე რო გკითხონ, ვიდრე რამე რო არ გკითხონ. ეს არის პატარა ქვეყნების ხვედრი და ჩვენ საქართველოს თელი საუკუნეების მანძილზე ესე გვაქვს ნაცხოვრები და ჩვენი გადარჩენის ფორმულაც გარკვეულწილად აგებული არის აი ამ ცოდნაზე და ამის გააზრებაზე, ვინ ვართ, სად ვართ, რამხელა ვართ და როგორ ცხოვრობთ. მადლობა ვასილ სტუმრობისთვის, საინტერესო იყო ეს მიმოხილვა, ჩვენ ბუნებრივია კიდევ შევხვდებით აუცილებლად ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები. ჩვენ კი ჩვენი გადაცემა კი დასრულებულია, გემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ კვირას.